შეშეხდა. მელა იყო მიშიერი, მელა იყო მიშიერი და გაქნა ღემიერი. მერე წამომყევი. წამომყევი თაგუნიაო, ჩემს სოროში მეწვია. მარტო ხმარ ვისა ადილებ? წამოდი და მეწვიე. როგორ არ წამომყვებოდი, მაგრამ არამცალია. გრუფალოს რო არ ვესტუმრო, ეწყინება ძალიან. რა გრუფალო, რის გრუფალო? რა გრუფალო, რის გრუფალო, რა არ გაგიგონია? ოხოხო რა ნადირია, ოხოხო რა ღომი გაქვს. შოშინელი ღჯონები და საშინელი კლანჭები. საშინელი ღჯონები და საშინელი ღრანჭები. რა ადგილას უნდა დახო? რა ადგილას უნდა დახვდე? რუსთან დაველოდები, ისიც რა საჭმელი უყვარს? მელა კუნას მწვანები. მწვანებიო, გავიქეცი თაღუნიაო და მელუკა და მელუკა მოყუცხლა. ცოტა ხანში ჭოტი შეხვდა, ჭოტი იყო მშიერი, ჭოტი იყო მშიერი და თაღუნა გემრიელი. წამომყევი თაღუნაო, ჩემს ბუდეში მეწვია. მარტო ხმარ ვისა დილებ, წამოდი და მეწვიე. როგორ არ წამოყვებოდი, მაგრამ ალამცალია, გრუფალოს რო არ ვესტუმრო, ეწყინება ძალიან. საშინელი კლანჭები და საშინელი მენახე მიცა. თითო მუხზე თითო კორცი. თითო მუხზე თითო კორცი. ფეხებში ხო ბრჭყალები. ზღვის წვერზე მუწუყი და შიგ ვაირა შხამები. რა ადგილას უნდა დახო? ნახო. ნახო. რუს ახვე ტბორთან დავხვდები. იცით რა საჭმელი უყვარს? ჭოტის კრემის ტორტებიო. ჭოტის კრემის ტორტებიო. ვაი ჩემ დღეს ვაიმე. და ჭოტუკა გაქრა. მოგვატკუე ჭოტუკა შეგაშინე პირღია. გრუფალო ხო არ არსებობს, მეც კი არ გამიგია. მე მინდა რომ ტელეფონმა მომისმინოს. ჩემთვის ვიღებ ისე რა. მიდი მე წამიკითხე. ცოტა ხანში გველი შეხვდა. გველი იყო მშიერი. გველი იყო მშიერი და თაგუნა გემრიელი. წამომყევი თაგუნიაო, ჩემს მსხველში მეწვიე. მარტო ხმარ ვისა დილებ? წამოდი და მეწვიე. როგორ არ წამოყვებოდი, მაგრამ არა მცალია. გრუფალოს რო არ ვესტუმრო, ეწყინება ძალიან. რა გრუფალო, რის გრუფალო, რა არ გაგიგონია? ოხოხო რა ნადირია, ოხოხო რა ღომი აქვს. საშინელი თვალები? თვალები სტაფილოსფერი, ენა კუპრი შავშავი, ეკლები აქვს იისფერი, გეგონება ნარშავი. რა ადგილას უნდა ნახო? რუსთან დაველოდები. იცით რა საჭმელი უყვარს? გველის ენის ქადები. გველის ენის ქადებიო? ვაი ჩემ დღეს ვაიმე მიიკლაკნა, მოიკლაკნა და შეჩურდა მორებში. ეს ვინ მოდის? ვინ? ისას შხია საშინელი კლანჭები, საშინელი ღჯონები და საშინელი ღრანჭები. ვიცო. როგორ? ვიცი, მეგონი თითო მუხლზე? თითო მუხლზე თითო კორძი, ფეხებში ხო ბრჭყალები, ზღვის წვერზე მუწუყი და შიგვაირა შხამები. თვალები სტაფილოსფერი. თვალები სტაფილოსფერი, ენა კუპრი შავშავი, ეკლები აქვს იისფერი, გეგონება ნარშავი. ვაიმე გრუფალო მიშველე უფალო. მერე? გრუფალომ კი გაიხარა. ესა საუზმეც დიდ იყო. ხო. ეხლა ხო მოვრჩი. არა, ის მაინტერესებს. ეს რა ხმა, იგა. მიდი რა აქვს ხო? მიდი წამიკითხე, გემუდარები რა. აუ ხო წაგიკითხე. ის ბოლო ის მაინტერესებს, რომელიც არ დაკარგო. მიდი, გრუფალომ კი გაიხარა. მიდი გთხოვ. აუ, არ მინდა რომ ტელეფონმა ჩემთვის მინდა ვიდეოს გადაღება, გეხვეწები. აუ, ტელეფონი გათიშე..